Ipotekarebis sasesxo valdebulebebi kanonit ganisazroba. Am sakitxtan dakavshirebit yustitsiis saministroshi arsebulma ipotekis sakitxebze momushavis specialuruma jgupma mushaoba daasrula. TV3-tan yustitsiis ministri atsxadebs rom tavrobis ekonomikur gundtan da eronul bankdan konsultatsiebis shedegat kanonproektis sabolo versia shemushavda romelits tavrobas gansakhilvelat uakhlovis momoloshi gadaegzoneba. Ეს პროცესი არის დასრულებული, თავრობაზეც იყო ეს პროექტი გატანილი და შემდეგ კიდევ დაიხვეწა მორიგი კონსულტაციების რაუნდის შედეგად და საბოლოოდ ორი კვირის წინ ეკონომიკურ გუნდთან, ეროვნულ ბანკთან შეხვედრის შედეგად წერტილი დაესვა ამ კონსულტაციებსა და მოლაპარაკებების პროცესს, კანონპროექტთა პაკეტი უკვე მზად არის. Საკითხთან დაკავშირებით საკუთარ პოზიციას აფიქსირებს ბანკების ასოციაცია ორგანიზაციის თავმჯდომარის განცხადებით, აუცილებელი იყო, რომ პროცესი გარკვეული სახის საკანონმდებლო ჩარჩოში მოქცეულიყო. ზურაბ გვასალიას განმარტებით, ხშირ შემთხვევაში კერძო იპოთეკარები თავიანთ საქმიანობას დაურეგისტრირებლად და არალეგალურად ახორციელებდნენ, რაც გვასალიას განმარტებით ქართულ საფინანსო ბაზარზე უარყოფით გავლენას ახდენდა. Ბუნებრივია ძალზედ მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ბაზარზე 1.3-მდე რაღაც თამაშის წესები იქნას განსაზღვრული და რაღაც ნორმები დადგინდეს. იუსტიციის სამინისტროში აცხადებენ, რომ ახალი კანონის დეტალები უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. საკითხთან დაკავშირებით ამ ეტაპზე კომენტარს არ აკეთებენ ბანკების წარმომადგენლები.